ახლა კი წავიდეთ სენტა ინსპექტირების ცენტრში, რომელიც მდებარეობს ვარკეთილის ხიდებთან. უფრო კონკრეტულად კი კახეთის გზატკეცილის და ჯავახეთის ქუჩის კვეთის კუთხეში. მაშასე ყურადღებით. ამ კომპანიაში დასაქმებულები არიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები და ასევე აპარატურა, რომლითაც მოხდება ამ ავტომობილის ინსპექტირება, ეს გახლავთ ფრანგული აპარატურა და ფრანგების მიერ არის დამონტაჟებული და დაპროგრამირებული. ჩვენ მოვედით სენტა ინსპექტირების ცენტრში და აქვე მინდა კიდევ ერთი პლუსი ვთქვა, რომ აქ არის საკმაოდ დიდი სივრცე იმისთვის, რომ მოხდეს ავტომობილების პარკირება და შემიძლია გითხრათ, რომ სულ რაღაც 10 წუთში გაივლის თქვენი ავტომობილი ეგ დათვალიერებას. მოგესალმებით სანდრო. მოგესალმებით ბატონო. ჩვენ მოვიყვანეთ ავტომობილი, რომ თქვენს ინსპექტირების ცენტრში გავიაროთ ტესტირება და გვაინტერესებს რა მიმდევრობით ხდება ეს ყველაფერი. კეთილი, მე აგესმით. პირველ რიგში ავტომობილი მოწდება ფარებზე, შუქამრეკლებზე და ელექტრომოწყობილობაზე. შემდგომ გადადის ხილვადობაზე. ხილვადობაზე მინდა ხაზი გაუსვა იმ საკითხს, რომ მანქანა არ ხარვესდება საქარე მინაზე სამ წერტილოვან დაზიანებაზე, ასევე მანქანა არ ხარვესდება დაბურულ მინებზე. ეს მართლაც სიახლეა და ძალიან ბევრ ადამიანს გაუხარდება. კი ბატონო. ასევე ბატონოს უნდა მინდა აღნიშნო, რომ ავტომობილი ახალი რეგულაციებით აღარ ხარვესდება ფერზე, ფითხებზე, ეგრეთ წოდებულ შპაგზე. დიახ. შემდეგი ეტაპი არის სამუხრუჭე სისტემა. მანქანას ვამუხრუჭებთ წინა ღერძზე, უკანა ღერძზე და სადგომ მუხრუჭზე. აქვე გაგაჩერებთ ცოტა ხნით. ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს ორხიდიან ავტომობილთან მიმართებაში როგორ ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ ცენტრში არის თანამედროვე ტექნოლოგიის აპარატურა, რომელიც 4-4-ზე ავტომობილებს ამოწმებს სპეციალური პროგრამით და უპრობლემოდ. სამუხრუჭე სისტემის შემოწმების შემდგომ განკანა გადადის სათვალთვალო ორმოზე, სადაც მოწმდება დაკიდების სისტემა, თვლების საბურავები, შასი და მისი შემადგენლები. გასაგებია. ამის შემდეგ? ამის შემდეგ ბოლო ეტაპზე ჩვენ ამოწმებთ გამონაბოლქს. სანდრო, ეს ყველაფერი გასაგებია. მე მგონი, დრო არის ავტომობილი შემოვიყვანოთ და დავიწყოთ ტესტირება. კი ბატონო, დავიწყოთ ტესტირება. აქ ამოწმებთ ფარებს, შუქამრეკლებს და ელექტრომოწყობილობას და მანქანის ხილვადობას. შემდეგ ეტაპზე ბატონო ჟურა მოკდება სამუხრუჭე სისტემა. ამ შემთხვევაში ჩვენი კროსოვერი ყავს, კროსოვერით ვართ მოსული. ესეც ორხიდიანია და ანუ პრობლემა არ იქნება არ. პრობლემას მოწმდება ავტომობილი და არც ერთი სავალი ნაწილი ამითი არ ზიანდება. ჩვენ როგორ ვხედავთ, ერთი ბორბალი ტრიალებს წინ, ხოლო მეორე უკან. სპეციალურად არის გაკეთებული იმისთვის, რომ ორხიდიანი ავტომობილი არ დაზიანდეს. ჩვენ ახლა ვამოწმებთ დაკიდების სისტემას. დაკიდების სისტემა. და ასევე მალე შემოწმდება საბურავის პროტექტორის სიღრმე. პროტექტორის ზომა შემოწმდება, ასევე შემოწმდება სავალი ნაწილები მანქანის ქვემოდან და დაკიდების სისტემა. და ბოლო ეტაპზე მოწმდება გამონაბოლქვი. გამონაბოლქვი დასაშვები ზღვარი არის 0.8. ეს ბენზინის ძრავზე. აი, ალბათ ბევრს გაუჩნდება შეკითხვა დიზელთან მიმართებაში. დიზელთან მიმართებაში. ტურბო დიზელის გამონაბოლქვი არის 3.0, ხოლო ჩვეულებრივი დიზელის გამონაბოლქვი არის 2.5. გასაგებია ეს ყველაფერი და აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რამ, რაც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას, ეკოლოგიური მდგომარეობა. ანუ აქ სიმკაცრე არის საჭირო და არა მარტო აქ. მე ვიცი, რომ თქვენს ინსპექტირების ცენტრში ფაქტიურად ყველაფერი ისე მოწმდება, როგორც არის საჭირო და ეს ყველაფერი ხდება უმაღლეს დონეზე. ამაში მე პირადად დავწმუნდი და ძალიან კმაყოფილია. ძალიან სასიამოვნო არის. ეხა შემოწმდება გამონაბოლქვი სისტემა და ამის შემდგომ ნახავთ, გაივლის თუ არა ტესტირებას ჩვენი ავტომობილი. ნახავთ, გაივლის თუ არა თქვენი ავტომობილი ტესტირებას.
ატონაზურა თქვენმა ავტომობილმა წარმატებით გაიარა ტექდათვალიერება, გისურვებთ უსაფრთხო მგზავრობას. ძალიან დიდი მადლობა. მე კმაყოფილი ვარ და მე მინდა მოუწოდო ყველას, რომ ისარგებლონ სენტა ინსპექტირების ცენტრით და კმაყოფილი დარჩებით. ნამდვილად, რადგან სულ რაღაც 10 წუთი დაჭირდა, რომ გაევლო ავტომობილს ტექდათვალიერება.